ორ მაისობის დღესასწაულთან დაკავშირებით ქალაქის ცენტრალურ ბაღში ყვავილების გამოფენა გაყიდვა გამართა. გამთვალიერებელ შესაძლებლობა ჰქონდა ულამაზესი, ფერადი და სხვადასხვა ჯიშის ყვავილები დაეთვალიერებინა და შეეძინა. გამოფენაში როგორც ქუთაისელი, ასევე სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული მეყვავილეები მონაწილეობდნენ. ბოლო წლების განმავლობაში მსგავსი გამოფენებით უკვე აღარ ვართ ხოლმე განებივრებული ხალხიდან, დღეს საკმაოდ მოხარულია ხალხი, რომ უკვე თვალნათლივ შეუძლიათ ეს ვარდი ნახონ, არჩიონ, სურნელი არასურნელოვანი გაეგონ და ამ ყველაფერს მორიდებული იყო ძირითადად ონლაინ გაყიდვების გამო და დილიდან საკმაოდ ხალხის რაოდენობა საკმაოდ არის კიდევ ველოდებით, იყვნენ ის ძველი მომხმარებლები, ძველი ნაცნობი მომხმარებლები, რომელიც წლების განმავლობაში ჩვენთან დადიოდნენ ხოლმე და ახალიც ძალიან ბევრია. და ძირითადად ვარდის ახმად დღეს წარმოადგენა თითქმის ყველა კლასიფიკაცია ხვიარების, მინიატურულების, ნიადაგფარავების და ბუჩქოვნების. და ეს მერე ძალიან დიდ მადლობას უხდი, რომ მსგავსი რაღაცა გააკეთა, გამოფენა გააკეთა, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, უკვე ძალიან მოკლებულები ვართ ასეთ რაღაცას და თუ კიდე მოხდება ვარდის ახლი, თამამად მიიღებს მონაწილეობას თავისი ულამაზესი ვარდებით ყველა გამოფენაში. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს დღე, განსაკუთრებულად ვემზადებით ხოლმე ყოველთვის ორ მაისობასთან დაკავშირებით. დღეს წარდგენილი გვაქვს გვირილები, რა თქმა უნდა, იესამნები, უფრო ქართული ყვავილები და ჰოლანდიურები არ გვაქვს გამოტანილი. ადგილზე ვთავაზობთ, უკეთებთ გვირგვინებს, ასევე თაიგულებს ვკრავთ იესამნები, გვირილები, ვისაც რა უნდა მიიღებენ ფოტოებს, ასევე ფოტოსესია ადგილიც მომზადებული გვაქვს და ასეთი კარგი შემართებით ვართ. ვლოცავ ყველა ქუთაისელს ქუთაისობას. მე ძალიან მიყვარს საერთოდ ყვავილები და ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა ნამდვილად. ძალიან მიხარია.